დევნილთა და განსახლების სამინისტროს მიერ Facebook-ის გვერდზე ჩატარებულ კონკურსში გამარჯვებულ მიშა კვიციანს საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში უნიკალური ქართული ნაგაზი გადაეცა. სპეციალურ კონკურსში 100-მდე ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, რომელთაგანაც მიშა კვიციანი იყო ერთადერთი, ვინც გასმულ შეკითხვებს პირველმა გასცა სწორი პასუხი. პარალელურად ექსპო ჯორჯიაში ძაღლების საერთაშორისო გამოფენა გაიმართა. გამოფენაზე რუსეთიდან ჩამოვიდა 60 მონაწილე. გამარტივებული სავიზო რეჟიმის გამო, უფრო სწორედ გაუქმებული, სამხრივად გაუქმებული სავიზო რეჟიმის შედეგად, პლუს გათამაშდა ვიქტორინა სამინისტროს მიერ დასმულ კითხვებს უპასუხა ერთმა მოქალაქემ, საქართველოს მოქალაქემ. კითხვები ეხებოდა დევნილების მიმართულებით განხორციელებულ საქმიანობას. გავიმარჯვე ვიქტორინაში, რომელიც გამოაცხადა ბატონმა ყობა სუბელიანმა. ვიქტორინაში იყო რამდენიმე კითხვები, რომელზე პასუხებიც საძებნელი იყო სამინისტროს ვებ-გვერდზე. აღმოჩნდა, რომ მე ყველაზე სწრაფად მოვახერხე ამ სწორი პასუხების პოვნა და მოვიგე ეს არაჩვეულებრივი ძაღლი.